არსებული ვითარებიდან გამომდინარე თვლი რომ ცვლილებები ახლა არის არაფერს მოგვიტანს. ამიტომ გადავწყვიტე. გადავწყვიტე ჩემი საქმე დავიწყო. ასე დროს? კი. ახალი წამოწებებისგან თავი უნდა შეიკავო. სოფლის სახს უნდა მივხედო. Велосипеди, თავიდან არ უნდა გამოიგო. 65 კალორია. ჩაუსვათ. რადიკალური გადაწყვეტილებები არ უნდა მიიღო. მოკლედ. ხალხიდან გადასულ გადავდო. აი რატო? ახლა ჩემს უკან ხარი. რა საჭიროა ეს ექსპერიმენტები? გადავწყვიტე ხილამურები ძა. სხვებს უნდა დავუჭირო. სამედიცინოზე აღარ ვაბარებ. წარიანი აგამა ადამიანისთვის საფრთხეს აწარმოებს. სპონტანურობა გაქვს არაფერს მოიტანს. ანგარიში თუ შეიძლება. ბილეთები ვიშოვე ნახევარშაში. ალო არ გამოვიდეს. არ მოვაშობით და გამოვიდეთ. საუკეთესო გადაწყვეტილება არ გაჩერდე. კი, მაგრამ ეს ყველაფერი როგორია?